Atunci bugetul s-a amintit cu toate că silari de caizat a cazurile bugetului spirobă și harjuții națiile dreșoți მიღებული ეკონომიების საურავებისა თუ ამაღლებული ჯარიმების ხარჯზე გაზარდა ნამდვილად თან გასაგრებულ სხვადასხვა მუნიციპალურ პროგრამაზე გადაანაწილა ცვლილება შევიდა ბათუმის საბავშვო ბაღების გაერთიანების წესდებაში სადაც ონლაინ რეგისტრაციის სამშობლების საბავშვო ბაღებში ბავშვების დასარეგისტრირება და ადმინისტრაციულ-ტერიტორიაზე მდებარე სკოლამდელ დაწესებულებაში უნდა გამოცხადდნენ ცვლილების მიზეზად ბაღების გაერთიანების გამგემ ონლაინ რეგისტრაციის დროს გამოვლენილი უარყოფითი შედეგები დაასახელა. Nai regimi nu au cheltuit dar cei mizgam rombagepsi mașini nu lovani dar unde dacă vezi copăuștă mi-e bătă cei au da să băuș băși axazar de lebi amangam uite vei isrom motode boli vacanțe bietor camovat schadet electronul să băuș băși băușe bicharit scuă amisem de câmp motode băgepsi imazemete iubnen vinde unde vidre unde copil iubnen pirveli cei șo boli suisic ne băchel misat u domirom teritoriul niștis mi-cheduit adgizem mi-vide să băuș băși da ara online regim și aramet pira digan schadet vii să putoze moxte să băuș băși ჩარიც ხო თან დადგება რიგში იმ საბავშვო ბაღში და თვითონ გამგეს უფრო კონკრეტულად ეცოდინება რომელ ასაკობრივ ჯგუფში აქვს ვაკანსია და შესაბამისად გასცემს პასუხს თანხა ძირითადად მიმართა ზეგში მაის ქუჩაზე მდებარე სახანძრო შენობის სარეაბილიტაციო სამუშაოებისათვის ასევე ერისთავის ქუჩაზე წყლის სისტემების სარეაბილიტაციო სამუშაოებისათვის ცვლილებები შეეხო ასევე სხვადასხვა მუნიციპალურ პროგრამებს კერძოდ ნაწილი ღონისძიებების ამოღებული იქნა მაგალითად ეს შეეხება ქუჩების ტროტუარების კეთილმოწყობას ნერცელ სამოღებული იქნა ფიროსმანისა და ფარნავოზ მეფის ქუჩების შეერთების სამუშაოები, ვინაიდან მოსახლეობასთან ვერ მოხერხდა მოლაპარაკება. თანხები იქნა დამატებით გათვალისწინებული მცირე ზომის ყინულის სასახლის მრავალფუნქციურ სპორტულ დარბაზად გადაკეთებაზე.